Hey, მოგესალმებით, მე ვარ ყოველ დღეს მე წარმოგიდგენთ Fall Guys, ესე იგი, ძალიან მაგარი თამაშია. ძალიან მაგარი, მაგარია რა და დღეს ასევე ვართ კვაჭისთან ერთად. დარვა, მოგესალმებით. ამ მოიხა შევიდეთ Redis მიცეთ ორივემ. ხო, აა შევიდა. Battle Pass-ი გვაქვს 5 tier-ზე თუ level თუ რაც არის და იმედია დავმაჩოთ 40 ჯამში საჭირო და რავი, ხო. ასე კვაჭიშენ ხო ზათხარ, ხო იცი, როგორც მე თამაშო. კი, მოიგებ თუ ეჭვალე. არა, მოიგებ რა, ფინანსი ეჭვალე გავაკეთე, მოგებით ან. არა, რა პრობლემაა, კაი. მოდი ახლა შევიდეთ და ოპა, ო ეს იზია, ხო? თავრე მოვაწროს. ბაზარი არა. ხო, დღეს იყიდა საბექსა, ამიტომ თუ ინუბა არ შემჩი. დღეს ვიყიდე და სტრიმიც გავუშვით და ძალიან ბევრს მოგეწონათ და რავი, გავსტრიმ, არ მაქვს პრობლემა. თქვენ თავარი დაალაიქოთ ხომ. კაი, წავით. წავიდა. სათხარაბა? აი, ვერ დაგინე. ო, გადამთელი ძმაო. კაი. ოპა, არა, აი რა დამიმართ. სა მე ძალიან უკანა ვარ, მაგრამ იმედია დავაქამეთებ. მიდი, ესე წადეთ. ოი, წავიდა. აკრა დავაქამოთ, აქ არის ჩემი დრო. წავიდა, მიდი. გადი, გავიტიე. აუ, არა, აქ გადამთელა. აუ. აი ესე გავეტევით. ო, კინა, აუ, არა, ნეტა. აი რო არ გავეტანე და ან რო არ დაერტყა და რამე. აუ, ეხა აქ აღარ მგონია რომ გავიდე. კვაჭი, შენ მეგონი გახვედა, მე არა. ო, გადავარდი. არა, აქსო. მე ვერ გადავრჩები სამწუხაროდ. არ მგონია. უკვე ხო, ნახე, რამდენი არის. ვაი, ეხა მე თუ აქ გადავრჩი და დავაქამე კიდე. არა. შენ კვალიფაიდ ვარ. მე გავედი. შენ ხარ, მაგრამ მე არ მგონი. აუ, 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 ეი, გამიში, თმაო, გამიში. შენ რაღაცელია, 20 რამე. აუ, 20. აზია რა, მაგრამ აქ თუ არა, აქ შანსია, ძალიან ბევრი შევიდა. აუ, ბოლო ვარ. რა იღბალი, ხახო, აი გარ ეპიკობას ხე, ხახო, დაალაიქეთ. გამოიწერ თუ ახლა ვიხარ და რა ვიცი რა, ძალიან მაგარი იყო, მაგარი მომენტი იყო. ბოლო ვიყავე. მე ვარ იმედი არ მქონდა რა რა გადაურჩი ხო არ გადაურჩი ბაზარია და საღოლია რო რამე მე 14-14 ვარ და შეხარ 20 რამდენი? მე რამდენი ხარ? 14 და 34 აი მე ვითამაშე და საშნელება რა მოვიდა? ჯეს ეს ადვილია აა ეს ეს მარტივი არის არა ვერ ვიტყვი მარტივი ამას ვაგებ ყოველთვის ვაგებ ამას აი აი ხედავ პირველ რიგში ხარ ხო? გავოლი? კაია. კარგად მიდიარ ჯერჯერობით. ეს. აკაც კარგად მიდიარ ეს გავიარე. აქ ეხა რა მგონი, აი ეს წავედით. მიდი, ეხა ნელა სტრაფდება და გაგვიჭirdება. წავედი. აუ, რა კარგად. ეს გავედი. მეც მაგრამ მიდივარ, რაღაცნაირად ვიდეო დაიწყო საბექსამო და გაიგეს რა და ოპა. შევედი, მგონი პირველი შევდივარ რაღაცნაირად. შედი. რა, მიდი, პირველი თავი შეხტი, ეგარი, თავი შეხტი. მგონი მეოთხე შევედი თუ მეორე, არ ვიცი. მაგრამ მე გავიარე, შენ რომელი ხარ? 12 რამდენი ხარ? 14-34 ვარ, მაგრამ შევედი უკვე. აი, გამოვიდი. ასე მეგობრები, ვიცით გაქვს Steam-ის Fall Guys-ი, დამოუტეთ მეგობრებში და რავი, არა მაქვს პრობლემა, მოგიწოთ და ვითამაშოთ ხოლმე Steam-ზე და ისეც როცა გინდათ, არა მაქვს პრობლემა, ვითამაშოთ TikTok-ზე. ჩემი Steam-ის ლინკი აღწერაში იქნება და რავი, დავამატეთ იქ. სხვა აკაუნტი აქვს. უდებიათ და დაგვერხა. აუ, მაგრამ აქ Teams-ია ხო მეგონი? შეიძლება გადავარჩე Teams-ზე. კაი, რა Teams-ი ხარ? მე ვარ ლურჯი მგონი. არა, წვანე. მე წვანე. მეც ეგა. მე კოდი მაქვს. გონი ერთი იგი თიმე ყოველთვის. ხო, მე კოდი მაქვს, ეხლა უნდა დავიცო შე. შეტიან მაუსის მარცხენა ღილაკი. კაი. აა, იგი ოფისტერი არის. მოიტა. არა. კაი, არა, ანუ კაი მოჩან. მიდი ვარში. აი, ამისრიალ და ფეხი. აუ, ძა. მე რა ვიღე? ხო არ მეღადავები, ვერა ვიღე. ვაგებთ საბა, ურიგე. ვაგებთ, აუ, როგორც რა თქმა უნდა ვაგებთ, მაგრამ იმედია. ოპა, აი, ამე კუ. ეი, ვერა ვიღე. ავიღე, მე მაქ. ოჩა, მოდივარ. თუ რამე დააგაჩალეს. არა. აგი შენგან ვარ, ოი. აგახიეს. აგი რა, აგი ციცს აქ ახი. ავიღე. არა. მიხვი ხა როგორც ნახი. არა. ოჩა. კაიცი. მოდი, არა, რასაკეთებ. აუ რა თუ და ვაგებთ, არა, ვაგებთ. ყვითლები და ყვითლები და ეს სულ პარალელურად. მოდი, შე არა სწორო, მოდი. მოდი აქ. აუ არა, ძალიან დაძაბული თამაშია. აა, მოდი, ციტას ნავახი, მოდი. მოდი. ვაგებთ. ახოსავარ, მოდი, მოიტა. არა, ეს რა თმიდა, ამას ხელი არ მოკიდო. აუ არა, გავარდებით ხა. ეხა მე თუ არ გადავარჩინე და აქ.
თუ ან მე. აუ ჩალე, მიდი. აი. აი ამას, აი. არა. ავიღე, ავიღე, არა, ამა ჩალა კიდე. ბოლო წამში ამა ჩალა რა მომიჩალე. როგორ გავედით, ნეტა ვიცოდი. აი როგორ გავ, რა მაგარი პიკოები ხდება დღეს, რა ხდება? ბაზარია რა დღეს. ეხა მაგრა გამომაშლა. ძა მე მეთქი წავაგებთ რამე და გავედით ხო ხო რანაირად. ალბათ ჩვენიანმა ეპიკობა ჩაატარა და გავიდე და მე ვიღე მგონი, ერთი ვიღე და ერთი ჩვენიანმა მგონი. აა ეს იზია, ხო? სურვაივალი, აა ეს იზია ძალიან მაგდავაი. წავიდა. ეგა. აქ უნდა იგი რა დაახლოებით. და არ გადაგაგნო თავარი. ოპა, ეს იზია. ჯერჯობით იზი, ნახე რა ნელა მერე. ისე სტრაფად მოდის რომ რავი ვერ გაასწრებ. ანუ ფრთხილად იყავი არ გადაგაგდო რა მაინც ყოველ შემთხვევაში. ეგა მიჭერენ ბიჭო მაგდებინ. ზარია რა მე. აუ გამანი. მოდი მეც დავიჭერ. მოდი აქ. ვა კი ნამქოთ. ვა კი ნამქოთ. გადავდი. მოდი აქ დავიჭერი. გადავარდი. გადავარდი. გადავარდი? არა, სად გადავარჩი? თვითონ მითხა, არ გადავარდიო და კი ნამქოთდი. კი ნაღამ გადავარდი. არა, გადავარდი? არა, გადავში. აია. მე გადამაგდეს და მაგიტო კი ნაღამ გადავარდი. ეგავს როგორ გადაიქნა იქი წამოიქნა ხარჯი. არა, არა. არა, ერთი და იგივე ხარჯს მოდია. აი, აა. აი, ხაიწება საშნელება. გონი. წავიდა. სო, აი გასტრაფთა, სო დაგვერხა. ეგა. აუ. გადავჭი? აჰა. არა, არა, ეს რა არის? აუ, აუ, რა სტრაფია, ხო არ გადავ. ნახე, ნახე, აუ, აუ, აქ თუ გადავჭით. 23 კაცი, როგორ უნდა მოკდეს, ვერ გავიგე. ვერ მოკდება. ანუ დრო დამთავრდება და 23 დაგვიწყდება. ხო, კაი, 23 წიწამი გამაძლებინეთ ერთ ხოლთ რა. მე გავძლებ ადვილია ეს. უბრალოდ დამეჯახა და მოკდესავა. ფილოცავა. მართლა? მოკდი? აუ ბიჭო, რა ნერვებს მიშლიან. აუ, აქ ვერ გავძრები და. სო. არა, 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 ხო თქვი აქ ვერ გავძრები მეთქი. მოკეთე ხა ჩავთოთ მეორე მაპს, ან მეორე მაპსა თავიდან შევალთ და გავაგძილოთ აბა ერთში, მაინტერესებს რა სამოგვიდებს. ასე მეგობრებო, ძალიან ბევრი ვიჩალიჩე რა, ანუ ა ჩემთან სხვაგან ხო ცხოვრობ, ანუ საქართველოს ხო ცხოვრობ და ჩემთან ღირს 20 დოლარი წარმოიდგინეთ და საქართველოს კიდე ღირს 100 დოლარი და VPN-ი და ყველაფერი ვიჩალიჩე, რომ რამინაირად 100 დოლარი გადამიხადა და გადავიხადეთ მაინც რა. და ასევე ჩემი გლოკი შეიწირა. მაგრამ გავეხა საბა. არ ამბობ. ამას ვიყავდვარ, ძალიან ძნელია, ძალიან არა. მე გადიხაზ, ვაო, მე გავდივარაც თავარი. კიდე 20 დოლარი ნახოთ ახლა. მოგეთო გახლა. აქ ხანახეთ. დავიდა, აქ თავარია მალი გადახდეთ არამე. ჩემი აზრით. აი, აუ, აქ შო, აქ ჩავარდით? არა, არა. კარგად მიდივართ. არ გადამაგდეთ თავარია. გადავარდი. შო, გადახვდი? წავედ, მიდიონ. ჯერჯერობით მიდივარ კვაჭი. აია. ხო, მეგობრებო, ასე კვაჭის არხი აღწერაში იქნება, ვისაც გინდათ. არა, გადავრჩი. ვისაც გინდათ, გადადით, გამოიწეთ. ისიც იღებს ხოლმე სტრიმავს კიდევაც ხოლ გაის, ასე რომ, რა ვიცი. ანუ ხოლ გასწრებ მე. და შემოდით, ვისაც გაგისტორდებათ. ვიდეოც გადავიღეთ დღეს და დავდი. ხოლ გაის. ვაიმე. ოპა, ჯერჯერობით კარგად მიდივარ. იმედი ახლა რამე იდიოტობა არ მოხდება და წადი, აი გარი, კაია. მიდი, მიდი. არა, რას უკეთებ? არა, არა, აქეთ, არა, აქეთ. მიდი, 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 აი ესე გადახტი, კარგი ხარ, აი ხა ჯიგარი ხარ. აქ გაჩერდი. ნელა ცოტა. აი ხა, აი, აი, მეც მაღლავდი. ხახი წინ არის, ნახე, დაუნ დავაგვიანე თუ რა ხდება. არა, არა, რა ცუდად მიდი საქმე. არა, კარგია. ჩეკპოინტი მომიწე დაანჩერე წინა მოხდეს. ჩეკპოინტ მომიწე დაანჩერე მოხდეს. ხახი უკვე გავიდეთ. გონი ვერ შევალ თუ შევალ? რა არა, როგორ ვერ შევალ? აქედან ერთი ორი კაცი შევარდება მეც. ორი და უფრო მეტი და. ხა ამას დავველოდოთ. არა, იქითაც. სადა აი აქეთ ხა ესეც არის. ესე ეხა შევამჩინე. მიდი, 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 მიდი. ოპა, გადავჭი. კაია, კაია. არ შევარდე. შენ უკან. ადი, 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 ადი. გადახტი. აია, შენ წინა ხარ. ხედავ. აი მე. ო, არა, შევამჩინე. კინაღამ ჩავარდი, კინაღამ ჩავარდი. გავედი. გელოდები. გავედი. გელოდები. აი შენ აქეთ ხარისავა. დამიქნე ხელი, ხელი და აა, კარგი. ძალიან შევედი. მოდი აქ, დავიჭიროთ. არ შეხვედი, შედი ბიჭო, თორემ რო შემასწრონი ხა და რო ვიღარ შევიდე რა. ბაზარია რა. წავი, შევედი, სო. მე 19 შევედი. ბლოკებს ზე რო დახტი ხარ. რომელია ეს? არა, არა, ეს სკუდები არა. აი, ჩვენიანებმა თუ მოგვაგებინ ეს ეგა მაგარი თორე ეს დებლობა. აი. ой, самое хорошее, что я не могу ниваш кацо, торе, член уера. Зари ара. Торо, кудებში თუ თავიდანვე მაგ კუდი უფრო кайა. მაგ ეგა кай. შენც გაგ, შენც გაგ კუდი. გავქრა, სად გავივიცი ძმაო რა, რა ნაირად გადა. აი, იგრევე მოტყდი არ მაი. მე წამართვა. შენი არ მე რო წამართვა. შეგილი, შეულიათ კი?
მართლა მოდი აქ წავარდი. არა, არა, მომზდევენ, გაი. არა, წამართვის. აუ. მოიტა. მოიტა შე არასწორ. ა, შე წვანე მამაცალა, გაი არა უშავს, წვანე შეგერგოს. ეგა ჩვენი ასაკ. დაუჭერე ლურჯი გადავაჭერე. ჭადი ძმაო. გაიხარე. ეგა ჩვენ ვაგებთ კი, ცოტა ჩვენ ვაგებთ საბა და ვერ. აუ, ჩვენ რატო ვაგებთ ყოველთვის? არა, არა, ვიგებთ, ლურჯები აგებენ ახლა. სადა ვინმე კუდი მომეცი თქვენ? აი მოდი ესე აქეთ წავ, თორე აქეთ არავინ არ დაგდის რაღაც ბოზრობა. არა, ჩვენი არა. მოიტა, კუდი მოიტა. ვაა, დამარტყა. მოდი, კუდი მოიტა. კუდი მოიტა შეარასწორო. წითლები აგებენ, წითლები არ აგებენ. კაი, ხუთი მინდა. მას მოიტა კუდი. კუდი მოიტა შე ლურჯი შენა. კუდი მინდა. კუდი ვერა ვიგებცები რა. გიფცები, გიფცები. ეგა. არა, გადავარდი. ოპა, მიდი, მოიტა კუდი. არა, შენი წამართვა და ვაგებ. ვაგებ? არა. მოიტა კუდი, კუდი. აუ, ვერ ვიღებ, ძალიან ძნელია. არა, არ ვაგებ, არა ვაგებ. არა, არ ვაგებ. ცეცები აგებ. აღარ ვაგებ. მოიტა კუდი, ციცა, ციცა. მოიტა, მოიტა. ცეცა წარფი. წავართი ციცა. მოდი, მოდი, მოდი. მე მაქ. გავიხეს აღო. მოიტა, აი ხა, მე ჩავაცალე. კაი, კაი, კაი. არა, ამაცალეს. კიდე ავაცალე. გოლ! არა, თო! არა. აი ხი, აი ხი, აი ხი. კაი, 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 აი ხი, აი, აუ, არა. წავაგეთ, წავაგეთ, წავაგეთ. არა, ოვერტაიმია. ოვე, რას მეუნები? ჩემ ჩემეს რატო მიჯდო ვინმე მამიხსენით? გთხოვ? 7, 7 გვაქვს, კაია, 7 გვაქვს, კაია. გთხოვ? არ წავაგო, გთხოვ? ეხლა არ წავაგო. წავარ ცეგა, კაია, ჩვენ გვაქვს. რამე, ოპ, ამას გვაქვს, ვერ დავინახე, არ ჩანდა. 7 გვაქვს, მოვიდეთ. ეგარი კვალიფაიდ, ეგარი! რომ მაგრამ აინტერესებს. ფეგბურთი არ მითამაში არასდროს, არც ფეგბურთი. არც კვერცხები. და კიდევ რა? კვერცხები ნათამაშები მაქვს, და სტრიმზე ვითამაშე. არა. ხელს ნუ უმკიდებ, შეყვითელო. აქტიონა იწყუტავეს, ე? ხახს გლიჯო ხელი და რაღაცები. ო, ვო, რამდენი მოდის ერთად რა იყო, ცოტა ნელი. დაიჭირო. ა, მოდი დაგიჭირო. მოდი კვაჭი აქ. უნდა დაგიჭირო, მოდი. ო, ვო, რაღაც, ო, ვო, კინავ გამიტანეს. კინავამ. ვო, გაიქეთ, გაიქეთ, გაიქეთ. სამ მოდი აქ. მაგერ რაღაც უნდა გავაჭრალო, ჩო, მოდი აქ, აქ დადიქ. მოდი დადიქ. ცოტა მიწე. ორო, გამოდი. რა საკეთე, კუჭი რა გამიკეთე? ოკა დაგორებო. დაამაგარი იყო ვიხალისეთ რაღაცები. დაგემშვიდობით ახლა, კარგად იყავით. იმედია მოგეწონათ. კვაჭის არქის ლინკი აღწერაში იქნება. გადადით, გამოიწეთ არქი, თვითონ ციხებს ხოლმე ფოლგაის. ახლა დაალექთ ეს ვიდეო და რავი ხო რა. რავი, კარგად. აბა კარგად, ჩაო, ჩაო. კარგად.